პირველი რაც მინდა მიხარდა გასაკონად ყველა იმ ადამიანს ვისაც აქვს არის თანხის მიმღები როგორც შეზღუდული შეზღუდვის გამო ან ვინც არის თანხის მიმღება მარჩენ დაგაგულის გამო თითოეულ მათგანს შეუნარჩუნდება ყველა უფლება ასევე ყველა იმ ადამიანს ვისაც წარმოშობა უფლება მიიღოს ფულადი და არაფულადი დახმარება რომ სოციალური პაკეტის სახით გაერთიანდება ეს სერვისები ყველა ადამიანს ასევე გაუგზავნება ამავე დროს ჩვენ ვიწყებთ უკვე ახალი ტიპის სოციალურ პოლიტიკას თითოეულ ამ კატეგორიის ადამიანისათვის, რომელიც იქნება საჭიროებაზე მორგებული, იმიტომ რომ გარდა ფულადი ბენეფიტებისა, ჩვენ ამ ხალხს უნდა შევთავაზოთ სარეაბილიტაციო მომსახურებები, უნდა შევთავაზოთ დამხმარე საშუალებები, ის რაც აუცილებელია მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის.